მადლობა ნინოს და ვაგრძელებთ საუბარს არქიტექტორ გიორგი მარგიშვილთან ერთად. ბატონ გიორგი, სიუჟეტში იყო საუბარი, რომ ეტაპები ჯერ კიდევ წინ არის სანამ პროექტის კონცეფციამდე მიხვალთ, მაგრამ დავიწყოთ საუბარი იქიდან, თუ რატომ გახდა სწორედ ეს თაწმინდის მიკროუბანი თქვენთვის საინტერესო და სწორედ ეს ქუჩა, ეს სამი ქუჩა, რომელზეც პარალელური განვითარების პროექტი უნდა შეიქმნას. კი ბატონო, დავიწყებ ჯერ იმით, რომ ჩვენს კოლეგებში ბევრს აქვს სურვილი, რომ პროფესიულად, ასე ვთქვათ, ჩაერთოს ძველი ისტორიული თბილისის მოწესრიგების საქმეში. თუმცა ჩვენ ჯგუფს მხარდაჭერა გამოგვიცხადა და მხარს გვიჭერს ჰაინრიხ ბიოლის ოფისი სამხრეთ კავკასიის, ჰაინრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის ოფისი და მათი მეშვეობით, ასე ვთქვათ, მოგვესა მაგის შესაძლებლობა. რატო გახდა ეგრე და პრინციპში ნებისმიერი უბანს, სადაც დავადებთ ისტორიულ ნაწილს თბილისისას ხელს, ყველგან მსგავსი სიტუაცია, მაგრამ იყო რამდენიმე მაინტრიგებელი ფაქტორი გარდა იმისა, რაც ნახევრად ხუმრობით ლევანმა აღნიშნა. რომ ამ უბანს ასე თუ ისე თავდაპირველი სტრუქტურა შენარჩუნებული აქვს, ეგ ერთი. მეორე ის, რომ ამ უბნის ირგვლივ უკვე საკმაოდ არის ის ახალი ნაგებობები, დაწყებული 90-იანი ცნობილი მოვლენების მერე და მერე, ანუ უკვე გარშემორტყმულია, ასე ვთქვა, დეველოპერული შემოტევით. და მესამე ის, რომ თქვათ, ამ უბანთან რაღაცა შეხება რო ქონდა, ვნახეთ, რომ მოსახლეობის საცხოვრებელი პირობები არის, ვიტყოდი, თითქმის გაუსაძლისი უმეტესი მათგანის. და რაც თავარია ჩვენი პროფესიული ამბიცია, რომ თქვათ, ეს კომპლექსური პრობლემა როგორ მოგვეგვარებინა. თქვენ ახსენეთ მოსახლეობის მთავარი პრობლემა, ეს არის ავარიული მდგომარეობა სახლების, რა საუბრობენ ისინი, თქვათ, არის თქვათ ქალაქის ხელმძღვანელობისგან კონკრეტული წინადადებები შემოსული, რომ მოხდება თქვათ რეაბილიტაცია, გამაგრება სახლების თუ დუმს ის მხარე, მეორე მხარე და სხვა სურათი შეიძლება მივიღოთ, როგორც ვთქვათ. კი, ამ ჩვენი კვლევის პროცესში ეს კვლევა ხლათ არ დაგვისრულებია, ანუ ვაჯამებთ ახლა ნაწილს მისას და ვთქვათ, ორ თვეში უკვე ჩვენი კონცეფცია უნდა დავდოთ. და ერთ-ერთი სფერო ამ ჩვენი კვლევის იყო უბნის მოსახლეობის გამოკითხვა სხვადასხვა კუთხით. მართალი გითხრათ და დიდ ხარდაჭერას ისინი ვერ ხედავენ. და ერთ-ერთი მთავარი სატკივარი მათი რაც არის, ეს არის გაუსაძლისი საცხოვრებელი პირობები, ამორტიზირებული სახლები და შველა თითქმის არსაიდან. ასე რომ ვერ ვიტყოდი, რომ თქვათ, რაიმე კონკრეტულის მოლოდინში იყვნენ, თუმცა მოლოდინში სულ არიან, ეხლაც ჩვენც ვეუბნებით, რომ ჩვენ კი ვიკვლევთ ამას ყველაფერს, მაგრამ ამას უნდა დრო, იმიტომ რომ თქვათ, მეთოდოლოგიას ვამუშავებთ, თქვათ, მიდგომას, ამას ყველაფერს მომიჯნავე სპეციალისტებთან ვამოწმებ და შემდეგ, ანუ არ გვინდა რომ დაუფიქრებელი ნაბიჯები გადავდგათ და გვინდა რომ თქვათ, მსგავსი პრობლემის მოვლის რაღაცა მეთოდოლოგიასავით შევიმუშაოთ ჩვენი წარმატებების და წარუმატებლობების მაგალითზე. მსგავსი პრაქტიკა თუ ქონიათ მანამდე, ანუ ეს თქვენი პირველი პროექტია, თქვათ, ამ უბანთან მიმართებაში თუ თქვათ, სხვა უბნებშიც გაგახორცებებიათ მსგავსი? ჩვენთვის პირველია და მართალი გითხრათ, ჩემი და ჩვენი ცოდნით დიდი პრაქტიკა ჩვენ პროფესიას არ აქვს მსგავსი კვლევების. თუმცა არის ამ ბოლო ხანებში რამოდენიმე რომლებისგანაც მიიღეთ ხო თქვენ? რა თქმა უნდა, არსებობს გამოცდილებები, ბუნებრივია ვეცნობით რა ხდება თქვათ ანალოგიურ ვითარებაში მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში. ვცდილობთ რომ თქვათ მათი მიღწევების ადაპტირება მოხდეს ჩვენ გარემოში, მაგრამ მოგეხსენებათ რომ ყოველ კონკრეტულ გარემოს და ყოველ კონკრეტულ ადგილს სჭირდება აქვს თავისი სპეციფიკა და ამ სპეციფიკიდან გამომდინარე ნებისმიერი კვლევა ძიება მოითხოვს გადასინჯვას იმ მეთოდოლოგიის და მორგებას. და საინტერესო სწორედ სახელწოდებიდან გამომდინარე პარალელური განვითარება, რას გულისხმობს ეს და რა, არ ვიცი, პროცესს თუ გეგმას? ეს გულისხმობს, დიახ, ეს გულისხმობს პროცესსაც, ეს გულისხმობს იმას, რომ პარალელურად ჩვენ რომ ამას ვიკვლევთ, თქვათ, რაღაცები ხდება, იგივე დავუშვათ, რაც უკვე დავიწყეთ ამ უბნის კვლევა.
იქ ახალი შენობაც, ანუ ძველი ადგილზე ახალი შენდება, იქ არის თქვათ ერთი ორი შენობა, რომელიც თქვათ ძიმეთ ავარიული იყო და მათი გამაგრება. მეორე საკითხის გამაგრება როგორ ხდება და მიმაჩნია რომ ეგ სრულად მიუღებელია ამ ისტორიულ უბანში, არა მარტო ისტორიულში. თავად მოსახლეობა კვლავ მათ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ სიუჟეტშიც ნათქვამი იყო თქვენს ახსენეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა ამ პროცესში, რასაც თქვენ იწყებთ. თავად როგორ ხედავენ თავიანთი უბნის მომავალს, გარდა თქვა აემ ავარიული საბინაო მდგომარეობისა, პერსპექტივას თქვა უბნის გამვითარების? რა საჭიროებებზე საუბრობენ? საჭიროებებს რაც შეეხება მაღაზე ვიტყვით, ორე როგორ ხედავენ, ვიტყვი რომ უმეტესობა ვერ ხედავს. ანუ აქვთ ორ ფაქტორზე ამახვილებენ, ერთი რომ სახელმწიფო ყურადღება მოგვაქციოს და მოგხედოს, ან იქნებ დააგრიონ ეს ყველაფერი, აღარ გვინდა არც ფასეულობა, არც ეს არსებობს ეს პოზიციას კი. ეგ პოზიცია უკვე ძლავრობს. გაუსაძლისი პირობებიდან გამომდინარე. და საინტერესო ასევე რეალურად რომ ვისაუბროთ, იქიდან გამომდინარე, რასაც უკვე შეეხეთ და რა კვლევამ რაც გაჩვენათ, შემდეგ რა თქმა უნდა, როგორც თქვით, უკვე თქვათ მომიჯნავე დარგის სპეციალისტებთან ერთად კიდევ უფრო ძირფესიანი კვლევის შედეგი დაიდება და პირველ რიგში ამას გააცნობთ მოსახლეობას, ხო, როგორც ვიცით, და შემდეგ წავა ეს პროექტი უკვე შესაბამი სტრუქტურებთან, რეალურად როგორ შეგიძლიათ თქვათ განსაზღვროთ და პროგნოზი გააკეთოთ, შეიძლება ელოდოს ეს მოსახლეობა უახლოეს მომავალში ამ პროექტის განხორციელებას და რამდენად შეიძლება წამოვიდნენ თუნდაც ინვესტორები ან სახელმწიფო სტრუქტურები ინდიგმაზე, რასაც ნავიჯებზე. ხო, მოგახსენებ. ჩვენი მიდგომა არის ასეთი, რომ პროფესიული კუთხიდან გამომდინარე, იმის გამო რომ ვიკვლევ სხვადასხვა სფეროებს, ამ კვლევებს მე ვაჯამებთ და ჩვენ პროფესიულ ფიჩში ვატარებთ. ანუ გვინდა რომ იყოს შეჯერებული მოდელივით, სადაც პრიორიტეტი ბუნებრივია უნდა ქონდეს ადამიანს, მაგრამ როგორ უნდა ქონდეს, ეგ ცარიელი სიტყვები იქნება, თუ მაგას რაღაცა ხელსაწყოები და მეთოდიკა და ნაბიჯები არ მოყვა, ხო? ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს უნდა იყოს გარკვეული თანამშრომლობა ადგილობრივი მოსახლეობისა, სახელმწიფო სტრუქტურებისა და საქმიანი წრეებისა სხვადასხვა დარგის სპეციალისტებთან ერთად. ანუ ეს უნდა იყოს რაღაცა შეჯერებული ნაბიჯები და ქმედებები. სხვანაირად ნებისმიერი მცდელობა იქნება ნაკლოვანი. არც იმაზე გვაქვს პრეტენზია, რომ დავშო ჩვენი მიდგომა არის რაღაცა იდეალურად სწორი, მართლა კი, მაგრამ ცდილობა, მაგრამ პროცესში მუშავდება ეს იდეა სწორად. მაგრამ დიდი სურვილი გვაქვს, რომ იყოს წინ გადადგმული ნაბიჯი. თქვენ ახსენეთ, სხვა ბუნებრივია, სხვადასხვა დარგის სპეციალისტები უნდა ჩაერთონ, გარდა არქიტექტორებისა, თქვა იქ ისტორიკოსებიც, ვინაიდან ისტორიული უბანია და თქვა აემ კოლორიტულ ესთეტიკას ჭირდება თქვა თავისი ცოდნა. თუ გეგმავთ მაგალითად ამ პროცესში ჩააბათ ახალგაზრდა არქიტექტორები, თუნდაც სტუდენტები, რომლებიც თქვა აემ გარდა იმისა, რომ ეს პრაქტიკული საქმეა, საგანმანათლებლო ფუნქციაც ექნება და პრაქტიკასთან ერთად ისწავლიან. სურვილი მაგისი გვაქვს ზოგადად და მიმართეთ კიდევაც დავუშვათ პოლიტექნიკური უნივერსიტეტის არქიტექტურის ფაკულტეტში, ჩვენ ვზათვართ იმისთვის, რომ ჩვენი კვლევა, ძიება თუ გამოცდილება გაუზიაროთ მათ სტუდენტებს. კერძოდ ვიტყვი, რომ ერთმა სტუდენტმა თქვათ Facebook-იდან მოგვაგნო, მოვიდა ჩვენთან, პერიოდულად მოდის, აინტერესებს თქვათ რა ხდება, რა მეთოდით ვიკვლევ და შემ მოხარული ვიქნებით თუ სხვებით ჩაერთვებიან და არა მარტო სტუდენტები, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი ჯგუფის საკუთრება, ჩვენ ვიკვლევთ ჩვენ ქალაქს და ეს ქალაქი ეგუაკუთნის ყველას, ამიტომ რაც მეტი კრიტიკული აზრი იქნება, მით უფრო დაიხვეწება ის აზრი და პროდუქტი იქნება მეტი ლეგიტიმურება იქნება, ასე ამბობენ ხოლმე. ან დიდი მადლობა მომზადებას და იმედია რომ მსგავსი პროექტები გახდება პრეცედენტული და სხვა ქუჩებით ასე ვთქვათ განვითარდება. იმედი გვაქვს. ასე რომ ჩვენ დროა გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვნახოთ აფიშს.